შეზღუდვები მგზავრებს დილიდან ახმეტელის მეტროდან ლილოს ბაზრობამდე სამარშუტო ხაზი აღარ მუშაობს. მძღოლები ამბობენ, რომ შესაბამისი გაფრთხილება თბილისის მერიიდან შაბათს მიიღეს. მუშაობის აკრძალვის მიზეზად კი ძველი სამარშუტო ტაქსებით მოძრაობა დასახელდა. მგზავრების განმარტებით ახმეტელის მეტროდან ლილოს მიმართულებით მხოლოდ 158 ნომერი მუშაობდა. მისი გაუქმების შემდეგ კი ისინი იძულებულები ხდებიან, რომ კერძო ტაქსებით ისარგებლონ. პირველიდანო ქალაქის მერის ბრძანება არის, რომ აღარ უნდა იმუშაოს ძველმა მარშრუტკებმა. ახლებიც ჯერ ირკვევო საკითხიო, რომ და მე მგონია მოგცემთო ერთი სამანქანასო. ცხრა კაცი ვარ, ცხრა მძღოლი ვარ და სამანქანას მოგცემთ. ჯერ ისიც არ ვიცით, გვაძლევენ თუ არა. ამ დღეებში გადაწყდება. როგორ შეიძლება ამ ხაზის გაუქმება? საერთოდ არა მარტო ლილოს თანამშრომლებისთვის, არამედ სხვა ბაზრობის წარმომადგენლები მოვაჭრეებისთვისაც, იმიტომ რომ ბარგები აქვთ, მოაქვთ, როგორ შეიძლება ბარგებით მეტროში სიარული, ხო? ყველა სჭირდება მარშრუტკა.